მოიწყებთ იმით, რომ მოსავადებელი პერიოდი დაიწყო გუნდმა 4 იანვარს და პირველი ახალგაზრდული თამაში იყო წყალდობა სამგურალთან. ორი შემადგენლობით ვითამაშეთ, არეული შემადგენლობა იყო, რაც გვინდოდა ფიზიკური მომზადების ხრივ, თამაშიც გამომდინარე კარგად გაკეთდა ყველაფერი, ნუ სანახაობრივადაც ცუდი არ გამოვიდა, კომბინაციური ფეხბურთით გამოგვივიდა, რაც თავარი არის ჩვენი გუნდისთვის. შემდეგი თამაში გვექნება უკვე 30 იანვარს ბათუმის დინამოსთან და ამის შემდეგ 4 თებერვალს გამოგზავნებით ანტალიაში, სადაც გავივლით ორკვირიან შეკრებას. იქაც უკვე ახალგაზრდული თამაშების დალაგდება, როგორი იქნება, ვისმე თამაშები და გალვაგზავნოთ მომზადებას უკვე სუპერთასისთვის და ამის შემდეგ უკვე ჩემპიონატისთვის.